ნაუ, ესე იგი, ეს კაი რამე ვიყიდე რა. მთელი უბნის შორების ზეპირად ვიცი. ასტროლოგი ვარ, არ უნდა ვიცოდი, აბა. იცეთი აქ რა ხდება. შეხედი ამაზე რა დღესია, ნუ გზარა სოლი. შენ შემოგისწრებდეს ახლა შენი ქმარი და არ მინდა მეტი არაფერი. გვიანია. გვიანია ჩემო ნუგზარა, გინდ მოსულ ხარ კიდე არა. იღავი საცხაღარ აღარ იჩქარო. შევიდა უკვე ზაურას ეტლივენ. აი მეზედა. რა დროს მირეკავენ ახლა ესენი. ალო. კი ბატონო. ესე იგი მომისმინეთ, სომეულს არ გაეკარო საერთოდ და საკვები მიიღე დღეში 4ჯერ, ყოველ 4 საათში. ფორსი გადალიე ჭამის მერე, დღეში 2ჯერ და შაქარი დარეგულირდება. კაი, აბა გენაცვალე. დიახ, გამარჯობა. უკაცრავად მგონი მისამართი შემეშალა, მე ასტროლოგი მინდოდა და თქვენ მე მგონი ენდოკრინოლოგი ბრძანდებით, არა? არა, შენ გენაცვალე არ შეგშლია. უბრალოდ ამ კლიენტს ენდოკრინოლოგი ჭირდებოდა და ასლარზე ხო არ მეტყოდი ახლა. მე ასტროლოგი გნებავთ და ამ წუთიდან ასტროლოგი ვარ. ოღონდ ძალიან გთხოვთ დროულად ჩამომიღალიბოთ სათქმელი, იმიტომ რომ 1 საათში კაფელში გობა მიწევს გასაქცევი ვარ მუხიანში კვადრატულში 60 ლარს იხდიან და იმას ვერ დავკარხავ ძალიან. არა, როგორ გეკადრებათ უფროსო თუ რა ვიცი ასტროლოგებს როგორ მოგმართავენ ხოლმე, არ ვიცი. ნუ, ვარსკვლავ თუ ხუცესი დამიძახე შინაურულად. ბატონო, ვარსკვლავ კუხუცეს მოკლედ ასტროლოგს დაგიძახებთ, ესე ჯობია. კი ბატონო, არ არის პრობლემა, აბა რა გვაინტერესებს? მოკლედ ახალი წელი ხომ დაიწყო, წელი ახალი და იცით რა მაინტერესებს, აი როგორი წელი მექნება? აი ფასი მაინტერესებს შენი მომსახურების თავიდან და მერე აი ესეც რომ ბარემ მითხრა. აჰა, კი ბატონო, კი მოგახსენებთ ახლოვეს, ოღონდ ერთი კითხვა აქვე ჩაგეკითხებით, როგორი წელი გქონდა? ნუ შარშანაც ვიყავი ასტროლოგთან ჩემო ბატონო, სხვათა შორის კაი წელი გვექნება ორივესო მითხრა, მართლა მაგარი კარგი წელი მქონდა. კარგია, მერე ყოჩაღ, მაგრამ წელსაც იმ ასტროლოგთან რატო არ მიხვედი, ეს მაინტერესებს. როგორ გეკადრება? ჯვარი აკაურობა, ჩემი მტერი წავიდა აწი მაგასთან. მე მქონდა თქო კაი წელი, ამიტომ თქვი. ანუ იმ გაჭირვებულმა თავისი თავზე ვერ გამოუცემია. მაგაზე დიდხანს ნუ გავჩერდებით, იმიტომ რომ მზრინავს ტანში. რო ის საწყალიცაზე ამბობდა ხოლმე. დამჭა ეს სიტყვა მისგან ერთის. კაი, გენაცვალე, კარგი. მოკლედ რა მელოდება მითხარით? ზოდიაქოს ნიშანი არ გვითქვამს ჯერ, მაგრამ ხარჯი გელოდება უეჭველი წინასწარ. ნუ გამაგიჟებ ეხლა კაცო, ახალი წელი ხო გავიდა, რაღა დროს ხარჯი აღარ შემიძლია, ჩაიარა ამ ახალმა წელმა და ნათლისღება. დავიტანჯე აღარ შემიძლია, კაპიკიანი ვეღარ გავიჭერე ჯიბე. გასაგებია გენაცვალე, ჩემთან ვიზიტი 300 ლარი ჯდება, ხარჯი არა. 300 ლარი რა ამბავია კაცო, ინდაური ხარ? მაშინ მიბზადი და ინდაურმა გითხრას რა გელოდება. კარგი ეხლა ნუ ბრაზობთ დამშვიდით ძალიან თქო. მოგცემ კაცო ჯანდაბას იმ 150 ლარს, კი არა 300 ლარს და რაღაცა გამაგებინეთ როგორ ვიცხოვრო ამ წელს. დავიწყოთ მაშინ, ესე ჰოროსკოპით რა ხარ თქვენ? ბოდიში მომითხოვია და ქალწული. ახლა ქალი რო იყო, კი ვიცი რას მოგელოდებოდა. ბატონო, კაცზე უნდა ვიფიქრო ცოტა. კი ბატონო, ერთი წუთი გავხედავ ერთი. იფიქრეთ რა, ოღონდ ცოტა მალე რა თუ შეიძლება, მამქანა მყავს ცუდად გაჩერებული და ეხლა მაგი ჯარიმა და ის მინდა. ახლა რო უყურებ ქარწულის ჰოროსკოპს, ამ ხედე ზემოთ ვისი ეტლი ვის პლანეტაში არის ვერ გაიგებ ვერაფერს. ისეა საქმე და თუ გინდა გადაგიკეთებ ქალწულს ყუროთ და ერთ კვირაში ქალებში წახვალ, გეტყვი წინა. აბა რას ნიშნავს ქალები ბატონო? ცოლი მყავს. თან ჰოროსკოპით სასწორია ჩემი ცოლი და მე ჩემი სასწორით დავდივარ წინ. შენ ასტროლოგი კი არა, სექსოპათოლოგი გინდა. ხო და ისე 400 ლარად სექსოპათოლოგიც ვარ, თუ გაინტერესებს. მოდი რა, რაზეც მოვედი ის მითხარი და ნუ წაიღე ტვინი რა ბოლო-ბოლო რა. რამდენი წლის ხარ ბატონო მითხარ? 47. კი ბატონო. 47 ქალწული გაისამდროს თქვენ იქნებით 48. ის შენ ყოფილიყარ, შენ ხარ ასტროლოგი რა, ჯადოქარი ხარ, იმედა უნდა დაქარ. მიყვარს რომ აფასებენ რა. გამოუშვე ხა ის 300 ლარი და წადი ხო გეჩქარებოდა. მომხედე შენაკეთ. შენ მე მართლა კლიენტი ხო არ გონივა რა. 300 ლარი კი არა, ადექი და ჩამოდი და ის მანქანა გადააყენე, ვერ გამოვდივარ იქიდან. რა არის რომ გააკვეხებთ ხოლმე შუაგზაში და ფეხებზე კიდიათ ეს შენი მეზობლები და ისა. გახსენია აქ რაღაცა ჯიხური და ვითომ ასტროლოგი. რას მაცდე რა განა მე გაიფემოდი ამდენი ხანი. არა შემოდი. მეტი რა საქმე. შენ მე რა უნდა მასწავლე ბიჭო? ასტროლოგიური მაქვს დამთავრებული თავის დროზე, მე უბრალოდ არ ვამბობდი ამას. რას მეუბნები მართლა? შეგაგახარა ღმერთმა. ზოდიაკოს ნიშნებს მიგასწავლი და შენ? ზოი ქმარი რო ყავდა ხო ის ვარსკვლავური ცხველი გაიოზა. კი, მოკვდა, ოიც გაიოზა. რაცხალი რა. შენც გასწავლი და ეგა? რას ქვია, ბიჭო, არ ვასწავლი და. შეგენაცვალე, გაიყარე. რა მინდა რო გთხოვ, მაინც მოსულხარ. მოდი ახლა რა ვქნა თუ იცი მე და შენ. ზოია ვასწავლებენ რო ვასწავლი და ის სიმღერო ზოდიაკოს ნიშნებს. უი რა. და მერე გავწევი მანქანა ზართ ვერ გეჩქარება. კი ბატონო, ვიმღეროთ, კარგია, კი ბატონო, კი ბატონო. მოდი აბა. ხო გაქვს ის ფონოგრამა? ჩართე, მიდი ჩართე.